კონკურსანტებს იტალიური ბრენდის დავალების შესასრულებლად დრო მივცეთ. ჩვენ კი სოციალური მედიის ცხელ-ცხელ ამბებს ერთად გადავხედოთ. Товари архис Facebook-ის გვერდს ვერიფიკაციის ლურჯი ნიშანი უკვე მიენიჭა. Იზღა დაგვრჩენია Instagram-ზეც იგივე ნიშანს დაველოდოთ. Cartel Fit-ში აქტიურად აზიარებენ ინფორმაციას დემნა გვასალიას ვეტმენსიდან წასვლის შესახებ. Brand-ში მისი ძმა გურამ გვასალი არჩება, თავად დემნა კი Balenciaga-ს კრეატიული ხელმძღვანელის პოსტზე აგრძელებს მუშაობას. Схватаშორის ინტერნეტ მომხმარებლის განსაკუთრებული ყურადღება დაიმსახურა გვასალიას მიერ შექმნილმა ახალმა ფეხსაცმელმა, რომლის ქუსლითაც ლუდის ბოთლის გახსნაცაა შესაძლებელი. Ბოლო დღეებია სოციალურ ქსელში ხშირად მხვდება ქართველი მოდელის მარიშა ურუშაძის ფოტოები მარკ ჯეიკობსის ჩვენებიდან. Სურათები მარიშას სააგენტოს დამფუძნებელმა ნინაც ქიტიშვილმაც გააზიარა. Კიდევ ერთი მოდელი, რომლის ფოტოებზეც სრულიად სოციალური მედია საუბრობს, ელენე მახარაშვილია. Ბოლოს მის Instagram გვერდზე პიკანტური ფოტო გამოჩნდა, სადაც ელენე მეუღლესთან, ირაკლი კვირიკაშვილთან ერთად შიშველია ასახული. ფოტოს კი წინ ეროტიკული კლიპი უძღოდა, რომელიც მარუ ტეპეის მიერაა შექმნილი. საქართველოს საზღვრებს გასცდა ვიკა კალანდიაც, მსახიობი, რომელიც მაყურებელმა ერთ-ერთი ცნობილი ტელესერიალიდან გაიცნო, ამჯერად Apple Watch-ის სარეკლამო რგოლში გადაიღეს. Клип სოციალურ მედია არაერთი ცნობილი სახე აზიარებს. Რაც შეეხება უცხოურ news feeds, ფოლოვერები განსაკუთრებით ხმაურიანად შეხვდნენ ეკრანზე Ellen DeGeneres-ის შოუს 17 სეზონის გამოსვლას, რომლის პირველი ეპიზოდის სტუმარიც Kylie Jenner-ი გახლდათ. Ellen-მა უკვე გამოაქვეყნა ვიდეო, სადაც Kylie ერთგულ თაყვანისმცემლებს $900,000 ჩუქნის. News აგენტოები კი აქტიურად აზიარებენ სასიხარულო ამბავს. Kira Knightley და James Wrightoni მშობლები მეორედ გახდნენ. Paparazzi-ებმა ისინი პატარასთან ერთად ქუჩაში სეირნობისას დააფიქსირეს. Brad Pitt-ი 55 წლის ასაკშიც ახერხებს ყოველი ახალი ფოტოთი ინტერნეტის დაპყრობას. მსახიობი ამჯერად GQ-სთვის გადაიღეს და უნდა აღინიშნოს, რომ ამ კაცს წლებთან ერთად ვარსკვლავები ემატება. YouTube-ის ფავორიტი კი American Horror Story-ის ახალი ტრეილერია. ეკრანებზე ცნობილი საშინელებათა სერიალის მორიგი სეზონი გამოდის, სადაც სიუჟეტი 1984 წელს ვითარდება.